Варшавის саммитსაც შეეხება, მოგესალმებათ რომ ხვალი ხსნება ნატოს ვარშავის саммиტი. Ამ саммитზე საქართველო ელოდება კიდევ ერთხელ დადასტურებას, რომ 2008 წლის ბუქარესტის саммиტის გადაწყვეტილება ძალაში რჩება და საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი და რა თქმა უნდა ასევე დადასტურებას იმ პროგრესის, რომელსაც საქართველომ ამ კუთხით მიაღწია. Როგორც სამხედრო რეფორმით, ნატოსთან ჩვენი სამხედრო შენაერთების თავსებადობის კუთხით, ასევე დემოკრატიის განვითარების კუთხით ქვეყანაში, რაც ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე კიდევ ერთხელ დადასტურებას 2015 წლის მინისტერიალის გადაწყვეტილების, რომ საქართველოს გააჩნია ყველა შესაბამისი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ გაწევრიანდეს ნატოში, ნატოს ალიანსში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენთვის, ვარშავის саммиტი, და ვფიქრობთ, რომ ამ саммиტის შედეგად საქართველოს არსებითი პაკეტი, რომელიც მას გააჩნია ნატოსთან, კიდევ უფრო გაფართოვდება, რის შედეგადაც საქართველოში უსაფრთხოება იქნება კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანილი და საქართველო იქნება კიდევ უფრო მეტად დაცული.